Tractorii romlitați cacahobași monățile au ripiri, benzinga s-a marțat guze mi-vida, am drum de șem tchovizat gâzet gaz. Aral petrolist teritoria ze zala dubis coalit srula dar zașlila. Ormanii hmian mama macațma, sofalt neșim de bare, benzinga s-a marti sat guri stanam șromeli sa hisare și daci rada orita scuta slaram de tanha gaitața. Sisfi, musiscanevuli, absolut rot, olaferi, arebi, panjrebi, istico, gamat fobeli, odam treuli, sul, rarut, daleceli, olaferi, șușebi, ara, ak betonzet, nu care sisfi, snapehurebi. Შემთხვევა 27 ივნისს გამთენიისას მოხდა. ადგილობრივები ყვებიან რომ თანხა ერთ-ერთმა ახალგაზრდამ წაიღო და მიიმალა. მეორე მამაკაცმა კი დაჭრილის დასახმარებლად სასტრაფო დახმარების ბრიგადა გამოიძახა და პოლიციას ადგილზე დახვდა. აღნიშნულ სუარყოფენ შინაგან საქმეთა სამინისტროში და ამბობენ რომ დანაშაულის ჩამდენი პიროვნებები დადგენილია, თუმცა დაკავებული არავინაა და სამძებრო სამუშაოები ამ დრომდე მიმდინარეობს. Კაჩაღობა მოხდა, დაჭრილია ოპერატორი. Am ერთი დაპატიმრებული ხავთ როგორც ჩემთვის ცნობილია და აგერაქ მოსახლეობა მეთხეს მეორე ზემნა და ძიება მიმდინარეობს მოსახლეობა მთქვა და ოპერატორმა ნიღბებით იყო ორივე ნიღბით იყო შენიღბული ასე რომ ერთი გაიქცა ერთი გაქცეულა ერთი თავად ჩაბარებულა პოლიციას ამას რასაც ვამბობ მოსახლეობაზე დაღწევთ ბენზინგა სამართი სადგურის თანამშრომელი თავის შუბლისა და ლოყის არეში ცივი იარაღით მიყენებული ჭრილობებით სასტრაფო დახმარების ბრიგადა მახალციხის კლინიკა იმეჯი გადაიყვანა მედიკოსების თქმით მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება პაციენტი ჭრილობების დამუშავების შემდეგ სახლში გაწერეს თავის თმიანი არის თხემის არეში ქონდა ნაკვეთი ჭრილობა, ჭრილობა ჰქონდა შუბლის არეში, მარჯვნი დიდი ზომის სისხლდენი ჭრილობა და ლოყაზე ჰქონდა მარჯვნა ლოყაზე ასევე ნაკვეთი ჭრილობა, დაუმუშავდა ჭრილობები, გაიკერა ჭრილობები. შემდგომ იმყოფებოდა დაკვირვების ქვეშ და დღეს 10 საათსა და 20 წუთზე გაიწერა, გადავიდა ამბულატორიულ მკურნალობაზე. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 179 მუხლით დაიწყო, რაც ყაჩაღობას გულისხმობს. უცნობია, ამოიღეს თუ არა სამართალდამცველებმა ბენზინგასამართ სადგურზე დამონტაჟებული სათვალთვალო კამერების ჩანაწერები.